Kuwait aussi. D'abord, chez le Washington, même Australie, Labrador, Kalispari, Svabu, Kargi, Tsamodit, Mnacho, Chemizagli. Ui, დავავიწყდა. სახლი არ არის, მაგრამ ჩემი ძაღლი არის 3 თვის. ძალიან მიყვარდა გიზები. და კიდევ მე მყავს 2 ძმა, ერთი რიკალოზი და ერთი კოტიკო. მე ძალიან გვიშლები ჩემ ძმებსა და ჩემ ის დაზე. ის არის 23 წლის და დები და ძალიან გვიშლები, ძალიან კარგი ნახვის.